გაიმარჯვებთ მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ პლანეტ vs Brainrots, მოკლედ ეს ჩემი მეორე აქაუნტია, როცა იმიტომ რომ ანუ მინდა რომ დავიხმარო მეორე აქაუნტი, თორე ესე რთული იქნება. მოკლედ ეხა გავიაროთ ორი, აი ეს ვეკიდოთ ეხა და დავუშვათ ვიცი. ვიცი მოკლედ ესა და პროსტა ანუ ეს აქაუნტი იმიტომ აქ რომ უნდა დავიხმარო მოკლედ. ანუ დავიხმაროთ რა. მე დავუწევ. ანუ უნდა იცვას. ვიცი. არ მასწავლე მე თამაშ, ვიცი თქო. ვიცი. წაიღო ტვინი მას. ეს კაია. მაგრამ მე არ მიხარია ესა, ანუ მაინც უნდა დავიხმარო მეორე აქაუნტი ჩემი. მოკლედ. თემჩი და ეხა მოკლედ დავიხმარო. მივცეთ ბრეინოტი. ბრეინოტი რა? ბრეინოტი. ამას მივცეთ. ტრალალელო მივცეთ, მოკლედ ეხა ესე გავაქომნოთ. მოდი ეხა იმას დავსვავ ტრალალელოს. აი, ტრალალელო. თუ სეკრეტი მივცეთ. იყო ესა ესა. მოიცა მეორე სეკრეტი ვნახოთ რა მაქვს. ეს უფრო ცოტას აკეთებს, ეს მივცეთ. და ესე ეხა ეს დავსვათ. ესე მოკლედ ეხა მოდი ფრუიტით მივცეთ. ეხა ტომატოც ავიღეთ, მოკლედ ეხა სად არის ტომატო? ტომატო. ტომატო აქ დავთესავთ თავიდან იყო ეს და მერე უკვე ფული ავაგრო, აი დი დავუკვინე ხე რამდენი ავაგრო მე პლანეტ სიდ ვნახოთ რა იყიდება. რაც შეიძლება მეგობრებო, მე შევქმნა მეორე აქაუნტი და იმას ვქნა. რა ქვია, ანუ ჩელენჯები გადავიღო ხოლმე ეს ავტოსი ალზე დავაყენოთ. ორ წა მეგობრებო, მოკლედ და ჩელენჯები გადავიღო ხოლმე მეორე აქაუნტზე და თუ გინდათ ეგეთი რამე ვქნა, ესა თუ ვაფშე აქაუნტი არ უნდა დავიხმარო. ან პაბლიკზე შევიდე და მარტო ორი რაღაცის აღების უფლება მაქვს. თუ მე თუ რამე ისეც ნახე რა მხელა ნუბინი მოდის. თუ რამე ნუ ცოტა ისეთ მომცემა შემიძლია არ ავიღო და სხვა ავიღო რა. დავიხმარო. ყველაფერი ვი ავაგროვე ფული. მილიონი უნდა ეხა. მეგობრებო, რაღაცები არ გადმოვიტანეთ ესა და აი ეხლა ეს დავაწვეთ და დაყენდება. ეხლა დრაკონი თუ დრაგონი თუ რაც ქვია აქ დავრქვათ. აქ რა იყიდება? აქ ისეთი არაფერი გაისიდებს, ბევრს არ გადმოვიტან. რამდენი მაქვს ფული ვიყიდოთ ესეც. ოი, ეს მელონის ხესა ვიყიდო. ეს ვიყიდოთ. ეს 2 მილიონი რაღაცა. აი აქ რა დავთესოთ რა, მოდი ამ სანფლაუერებს ვიყიდე. და აი რა დავთესოთ. ეხა აქ მივიდეთ, აქაც ვიყიდოთ რაღაცეები. მოკლედ და კომენტარებში დამიწერეთ თუ გინდათ თუ არა სხვა აქაუნტიც შევქმნა. იმის YouTube-ის აქაუნტი და ჩელენჯები გადავიღო ხოლმე. ვერ გაკიხავს მე მგონია. ორი გარყვე და სად არის? ვაიმე გამართული ვაგონი. ოპა, ლაკი ბლოკი მოდის ეგრევე. გატეხე რა. სად არის ესა? შენელდი. გატყდი. გატყდი. აღარ გატყდი, გატყდი. ერთი კარტყმაც ეს მოვარგან გელიხარ. ტომატო. ტომატო. აი, შემდეგი აბა რა იფტეხავთ აქ, რომ გვითხრა. დავკლიფოთ, დავკლიფოთ. თქვენამდე არ დავაწყეთ, ახსნით გამოწერა და ვიდეოს დალაიქება, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები. აა. სხვა მეტი აღარაფერს აღარ გადავწერ, მე ერთად გადავიტანე ჯერ. აი პროსტა მარტივი ის რომ ყოფილიყო მაგისთვის გადმოვიტანე. გატყდით. კაუ, ესე მოდის, რა ქვია ამას? აუ, რა ცხვია. აუ ეს. ნუ გაიზარდა. აქ რა მაქვს? ორ წამ. ეს რაღა? არ ვიცით რა არის. მოკლედ, აბა აქ ნახეთ, ახლა დაგათვალიერებინებთ. მე ჩემ ნამდვილი აკაუნტს, ნუ ინვენტარშიც ბევრ რაღაცა მაქვს, მაგრამ ყველაზე მაგარი რაები მაქვს. ორ წამ იყო ეს ჯერ. აა, აქეთ გაჩნდა ეს ბოსი მეთქი. ორ წუთს მეგობრებო. კაი, ეხლა რას ვამბობდი, დაგათვალიერებინოთ ეხლა ჩემი ნამდვილი აკაუნთი თუ ანუ ყველაზე კაიები რა მაქვს? რა მაქვს ყველაზე კაიები, მოკლედ აქ 6-7 მაქვს. ეს ომარი მაქვს, ეს გარამარა მაქვს, ეს დრაგონ კანელონი მაქვს, ეს რაღაცა მაქვს, ეს ლოს ტრალალელიტოს სეკრეტი, ეს ლოს ტრალალელიტოს მყავს სეკრეტი, ლოს ტრალალელიტოს ორივე უფრო სწორად. ლას ტრალალელიტას მგონი ლეგენდარია. კაი, კიდე მაქვს ეს ორი სეკრეტი, ლო ლატ ომატრო თუ რაღაც. ესეც მაქვს და კიდე მაქვს ეს რაღაცა რაინბოუ მანქანა ამოტრიალებული, ეს ეფექტია თვითონ ამოტრიალებული და გარამარამა მყავს კიდე და ესა და აქაც გარამარამა. სამი გარამარამა მყავს და გაგითამაშებთ ხო თუ ბევრ ლაიქებს და გამომწერებს დავაგროვებთ. აბა შეჩალა ამასობაში პლანეტები და სანხლაველი ვიყიდოთ მოკლედ და მეტი რა მიყავი? არაფერიც არ არის მეტი. აი სანხლაველებს აქ დავთესო. მერე უკან გადავიტან რამეებს. ცოტა რომ მოვიხვდები, მერე უკვე ყველაფერს უკან გადავიტან და ჩემს გავაგრძელებ რა, თორე თავიდან დამწყები ძალიან ანუ კაი არა, თუ იმისათვის რომ ხო და ახალ აკაუნტსაც ვაპირებ შექმნას, რომელსაც იქნება მარტო, ანუ ჩელენჯები იქნება, სხვა აკაუნტსაც შევქმნი და ჩელენჯებს გადავიღებ ხოლმე სხვა აკაუნტით. ოღონდ ჯერ არ მაქვს შექმნილი. აა, ნუ აქ რო შემოვა, მას შემელია. ამით დავაკლო. ბანანით. აქ არ შემელია მგონი. Host Guaranteed Legends Prime. აი ეს ნაწილი დებილობაა და გარამარამა კაი, ეს არის მე მადუნდუ. და გარამარამა უკვე კაია. შემელია ამას კიდევ, მოდი ამასაც ვიყიდი. მოდი ვიყიდი, აი ეს აღარ მინდა ვიყიდო. და ავტოსიალში ლეგენდარსაც დავამატებ. ჩავთავთ ეს რაზეც მოგცემს. ეხლა ეს გამოვრთოთ და ეს ვნახოთ ამდენს გაძლევს 111. დავაყენოთ ესენი. 5 5.5 მილიონი. 5.5 მილიონი დავაგროვებთ. ფაფქინას მოდი დავრგავ სადღაც აი ეგ ერა და აი ეგ ერა. ფაფქინის დავრგეთ. მეგობრებო, რაც მე გადმოვიტანე ესეთი მეტი მქონა აქაუნტზე. ეს ვინ მოდის? ვნახე ვინ მორბის. ხო და ზედმეტი მქონა და გადმოვიტანე. სად გამერგა? აი ეგ სად გამერგა? ეს რა მაქვს? ო, 1900 იძლევა, რაც კაია. დანარჩენი დავსელოთ. მეგობრებო, ესა შეიცვალა სტოკი. სანფლაუერები ვიყიდოთ და მიდი რამე კაი, რამე კაი. ბოლო მაინც ყოფილიყო ჩემ აკაუნტზე ვიყიდიდი აქ თუ არა. ეს ვნახე რა გამოსულა. მაგრამ ეს არ მინდა. დებილობა. ეგ რა დავრგავ ამას? მეგობრებო, კიდე ორი ვათერმელონი მქონა ზედმეტი და ორი ვათერმელონი მქონა ზედმეტი და ესეც გადმოვიტანე ბარემ რადგან ორი ზედმეტი მქონა რადგან და მაგიტომ ხო. ეხა აი ამას ავიღებ. ვათერმელონს აგერა ჩავრგავ. კიდე ვათერმელონს ჩავრგავ სადღაც ყველაზე დებილობა რომელია? ყველაზე დებილობა აქედან ფაფქინი. რომელი ფაფქინი? ეს ფაფქინი. ამასაც ავიღებ, აი ამასაც სად წავიღე? სად დამერგა? სად დამერგა? ფაფქინი, ვათერმელონი. ეგერა ჩავდგა და ეს და სოლო კარგად მიდის აგერა საქმეები. აქ არაფერი არ არის ხო, როგორც რაღაცა. არა, ბოლომდე არ მინახია. ხო, არაფერი არ არის. ეს სტოკი დღეს რამდენი რობუქსი? 69 რობუქსი რა იყო ძალიან. ამ აკაუნტზე არა მაქვს რობუქსები, აგე ამ აკაუნტზე მაქვს უკვე. აი ამ აკაუნტზე არა მაქვს. აი ამ აკაუნტზე მაქვს. ოღონდ რამდენი არის მახსოვს. ეგ რომ უნდა გავაკეთო რო სტოკი აქაც დაესტვება ნეტა, არა მგონია. არა მგონია მარტო ეგ დაესტვება ჩემი აზრით. აი ეს ვიყიდოთ ამ მილიონი ღირს. ნუ არც თუ ისე ძვირი, ნუ ესენი რო არ ეს აკაუნტი რო არ გადმომიტანა, ალბათ მექნებოდა მარტო 1000 ფული. ამასაც ვიყიდი, მაგრამ ხა ვიყიდი. რამე კაი გამოვა, ავტომატურად გადმოვიტან აქ. წამოეხა, თუიმე რას ვაკეთებ. 3 2 1 ამას დავაწვეთ. 8 მილიონამდე ავედი. მეგობრებო, კიდე ეს რაღაცა მქონა ზედმეტი. მგონი. ხო და მგონი კი არა გადმოვიტანე სად არის. ეს მქონა კიდე ზედმეტი და ესეც გადმოვიტანე, ბარემ რაებიც ზედმეტი მქონა ყველაფერი გადმოვიტანე. ნუ ბრეინროტებს ახლა აღარ გადმოვიტან, იმიტომ რომ ზედმეტი ერთი 200 ბრეინროტამდე მექნება მაგრები, სეკრეტი ბევრი არ მაქვს. ბრეინროტ გოლდი და მითიკი ძალიან მაგრები მექნება ძალიან ბევრი. ეს რაზე არ მომდის? აქ 10 მილიონი წერია და აქ რა კაი არ ვიცი. მოკლედ ვიყიდოთ ეხა ესენი. მიდი რამე მაგარი გუდი სეკრეტი. მოდი ამას გადავიყვან ისევ აქეთ. ეს რაღაა? რო აა ვიცი რაც არის. რო დათესავთ იმებს რა ქვია. უფრო ითევს რომ დათესავ და ის იქნება რა ქვია ახალდათესავი იქნება რო არ იქნება გაზრდილი, იმას შევკიდი 199 რო 200 რობუქსად მოკლედ და ყველაფერი გაზრდება რაც ახალია, რაც ახალდათესა რაც არაა გაზრდილი მოკლედ. ოღონდ ამხელა კი არ გახდება, ეს ამხელაც გამიხადა, ამ შემთხვევაც გამიხადა. შეიძლება გახდეს, არ ვიცი რა ზუსტად. ოპა, ეს მაგარია. ტომატოს იქ ჩავდებ, სადაც ეგ იქნება. ტომატოს, ტომატოს. აი აქ. მოკვდი, ჰა? კი არა, გატანე. ზო გავდეხი. ავიღოთ ეხა ისევე ფული და დავაყენოთ მაგარი ბრეინროტები, რა ყველას გამხდარ. აი ეხა აქ ვნახოთ რა იყიდება. რა იყიდება, რა ვიცი, რაც იყიდება. ანუ ვიცი რა, ნუ აქ რა ვიცი, რა ვიცი. ვიყიდეთ ესენი. ესეც ვიყიდოთ. ესეც ვიყიდოთ მაგრამ და რებირთისთვის მინა ალესიო და რაო? ბამბინი გრუსტინი თუ რაღაცა. ხო, მოკლედ მაშინ ეგენი რომ მინდა ეპიკებიც უნდა ჩავრთო მაშინ. ნუ ზედმეტ ეპიკებს გავყიდი მაინც. არა, ზედმეტ დებილობებს გავყიდი მაინც. და ალესიო და ეს მინა. მეორებო, ხალ თავიდან შემოვედი მოკლედ. საქმე მქონა და ახალი შეცვლილი როგორც ჩანს სტოკი და აქაუნთით გავედი და აბა ვნახოთ რა იყიდება, ეს იყიდება. და მეტი არც არაფერი. მოკლედ და ორ წამ აქ რა გვაქვს, აქ რა გვაქვს. ვიყიდოთ ესენი და ფული უნდა ვნახო ეხა რამდენი დაგვიპოვდა. მოდი ესე ავიღებ რომ ვნახო. ამაზე 580,000. ზე 490,000, ამაზე 200. და ახლა უფრო ცოტები იქნება მგონი. ცოტა, ცოტა. მოკლედ მოდი ახლა ის ვიყიდოთ. ალესიო უკვე მაქვს. ალესიო რომ მინდა რებირთისთვის. ეხა ბომბინი გრუსტინი თუ რაღაცა მინა. ეს არ გაიზარდა? აა, მარტო პამპკინი ურტყავს. მეთქი არ გაიზარდა. მოდი ალესიო დავაგულოთ რო არ გამეყიდეს, რადგან მინდა რებირთისთვის. აგვე მოდი, სად არის? ეს არ გამომრჩეს. სად არის ეს რამე დავიღოთ მაგარი. Planets. ეს სრული რა ეს მიგეთ? ხა ეგრევე გატყდა. სავა, ეხლა შეგვიძლია გავაკეთოთ რებირთი. მოკლედ ესენი არ მინდა ეხლა. და ეხლა ავიღოთ ეხლა ჩვენ. წამოვკრიფოთ, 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 ესეც ავიღოთ, ესეც ავიღოთ და ვსო, ეხლა გავაკეთოთ. და ეხლა კიდე უნდა დავაყენოთ. ესენი არ ქრება და ესენი, ანუ ხელში უნდა გქონდეს აღებული, რომ არ გაგიქრეს რა. აუ, ჩამოვედი 38000. უფრო ბევრს მაძლევენ და ისიც გაფართოვდა ეხა. აქაც შემიძლია იმას ვქნა, ეხა მჭირდება ბალერინა კაპუჩინა და დელფინი და რაღაცა. ეხა ეპიკი ავიღოთ. ბალერინა მაქვს, ხო? ბალერინა მაქვს. ბალერინა დავაგულოთ, არ გამეყიდოს. ალესიო არ გამიქრა? მეორე მძღოლა, არ ვიცი. და ეხლა გავყიდოთ ყველაფერი და ვნახოთ რა არის ამ სტოკში. ყველაფერი მეყიდია. ერთის გარდა.. აქ დრაგონი დავთესე მეგობრებო. მოკლედ და კაი, მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი და ლაიქი რომ არ გამოტოვოთ მომდევნო ესეთი ვიდეოები და მე კი შეგხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოში.